და გაგაცნოთ სილკნეტის ახალი უფასო მომსახურება, საშინაო სკოლა. სკოლის გაცდენის შემთხვევაში, ან უბრალოდ გადამეორების მიზნით, მოსწავლეს შეუძლია შევიდეს საშინაო სკოლაში და მოისმინოს ყველა გაცდენილი გაკვეთილი. სილკნეტის საშინაო სკოლაში აბსოლუტურად ყველაფერია, რაც მოსწავლეს განათლებისთვის ჭირდება. სრული სასკოლო პროგრამა პირველიდან მეთორმეტე კლასის ჩათვლით. უბრალოდ ჩართეთ სილკნეტში. Менюში მოძებნეთ საშინაო სკოლა, აირჩიეთ სასურველი კლასი, საგანი და გაკვეთილი, რომელსაც პროფესიონალი პედაგოგები ჩაატარებენ თქვენთვის სასურველ დროს. სილკნეტის საშინაო სკოლა. ინდივიდუალური განათლების სისტემა.